Ექვსმარტს ტყიბულის მეშახტე მორიგი თამაში გამართა. მან საკუთარ მოედანზე ოზურგეთის მერცხალს უმასპინძლა და დამაჯერებელი ანგარიშით 3-0 მოიგო. Პირველი ტაიმი მეშახტის ფეხბურთელთა უპირატესობით დაიწყო სტუმართა კარში. 38 წუთზე იაკობ დეისაძის გატანილმა გოლმა ანგარიში გახსნა. Aranaklep საინტერესოდ და დაძაბულად წარიმართა მეორე ტაიმი. 26 წუთზე იაკობ დეისაძე მეტოქის კარი მეორე დაიღო და დუბლი გაიფორმა. Მეორე ტაიმის 36 წუთზე ტყიბულის მეშახტეს ფეხბურთელებმა მასპინძელთა კარში მესამე გოლის გატანა შეძლეს. დამაგვირგვინებელი გოლის ავტორი ბერდია შარვაძე იყო. მეშახტესა და მერცხალის შეხვედრა სამ დღეს გულშემატკივართა შორის ადგილობრივი თვითმართველობის ორგანოთა წარმომადგენლები დაესწრნენ. Ჩვენ ახლა თამაში გვა გასულა 12-ში არის, მე უნდა მომდენო ტური და ვთამაშობთ წალენჯიხაში. ხო და ჩვენ რაც შეეხება ახლა, ნუ შედეგით რა თქმა უნდა კმაყოფილი ვარ. ძალიან კარგი გუნდია ჩვენი დღევანდელი მეტოქე. რაც შეეხება ჩვენ უკმაყოფილო ვარ ცოტათი იმის გამომდინარე, რომ ერთად ჩვენ თითქმის არ გვივარჯიშია რა. სულ ფიზიკურ მომზადებას გავდიოდით და თითქმის ჩვენ რომ ერთი კვირა ალბათ რომ რაც ვივარჯიშოთ ერთად ბურთან ერთად და მეტი არა. Ну ნელ-ნელა რაღაცას გამოვასწორებთ რა, ვეცდებით რომ ამ ხალხს ვაჩვენოთ სწორი ფეხბურთი. პირველ რიგში მადლობა მინდა გადაუხადოთ ტყიბულის მეშახტეს ლამაზი თამაშისათვის. გუნდი კარგადაა მომზადებული, დაბალანსებულია ყოფილი ფეხბურთელებით, რომლებიც სხვადასხვა თამაშობდნენ უმაღლეს ლიგაში, მაგალითად დეისაძნები, ძმები. Და ფაქტიურად ძმებმა გადაწყვიტა დღევანდელი თამაშის ბედი სტანდარტული მდგომარეობიდან და უნოცვა ტყიბულის გუნდს წარმატებას. რაც შეეხება ჩვენ გუნდს, ჩვენ ბრძოლობთ დარჩენისათვის პირველ ლიგაში. ეს ჩვენი მეორე თამაში იყო და განვითარდეთ მარცხი და დარჩენილ თამაშებში ვეცდებით, რომ მოვიგო თამაშები და შევინარჩუნოთ პირველ ლიგაში გუნდი. მეშახტემ ახალი სეზონი წელს ახალი ეკიპირებით დაიწყო. ფორმები ფეხბურთელებისთვის საქნახშირი GIG ჯგუფმა შეიძინა.